Ankарис Калаксиенаши момхтари авариисас туристул автобуши сакартвелос мокалакеебит имқопебоднен, тумца исини ар дашавебулан. Авариис дрос ик русетис сакартвелос сомхетиса да қазахетис мокалакеебит исхнен. Шемтхоис гамомцови мизези джер уцноби арсебобс версия ром шесадзлам дзгос чаэдзина, ан цвимис дрос гзазе контроли дагарга. Автоаварии შედეგად дега дайгупа эрти адамияни атеки дашавда. Рамденими цутис цин автобусим клопи сакартвелос мокалакеебис шесахеб. Пирвели комментари гаакета сагарео сакмета саминистроши. Васил Дабрундашвили гуэтквис ахла пирдапир этерши ра информация акс сагарео уцхебас. Сагарео сакмета саминистроши картвели туристеби шесахеб. Пирвели ганцхадеба гаакета су рамденими цутис цин рогор цнобили автобуси ромелиц Флоренциидан калак Сиенас мимартвлобит гадеадгилдебода гзиссавали нацилидан гадауида да амобрунда, рис შედეგადაც сагарео сакмета саминистроши даадастурес информация, ром ам автобуси имқопебода сакартвелос ро амокалаке, тумца арц эрт мадганс райме сериозули дазенеба ар миугия. Убралот ори сакартвелос мокалакис хоспитализеба гахта саачири, рогор сагарео сакмета саминистроши ацхадебен, акт амадамиенебс гарковли эмоциури шоки да соред акидан гамомдинаре гадаиқванес исини саавадмқопоши. Рад шехеба данарчен экс мокалакес исини შვიდ ადგილზე იმყოფებიან, რაც შეეხება უშუალოდ შემთხვევას. შემთხვევა მოხდა ადგილობრივი დროით 3-დან 4 საათის მონაკვეთში, ავტობუსში, რომელიც გადაადგილდებოდა ფლორენციიდან სიენას მიმართულებით. საერთო ჯამში 55-მდე ადამიანი იმყოფებოდა. ამ ავტობუსში იყვნენ სხვადასხვა ქვეყნის წარმომადგენლები, მათ შორის ქართველები, სომხები, აზერბაიჯანელები და ყირგიზეთის მოქალაქეები. Италияში, სიენადან ფლორენციაში მიმავალ ტურისტულ ავტობუსში ავტოსაგზაო შემთხვევის დროს იმყოფებოდა საქართველოს რვა მოქალაქე. არც ერთ მათგანს რაიმე სახის დაზიანება არ აღინიშნება. მხოლოდ ორი მათგანია ჰოსპიტალიზებული. მიზანი გახლავთ ის, რომ მათ ჰქონდათ გარკვეული შოკი ავარიის შედეგად მიღებული. სულ ავტობუსში იმყოფებოდა 55 ტურისტი, ახედან 26-მა მიიღო დაზიანება. საქართველოს მოქალაქეების სიცოცხლის ჯანმრთელობა საფრთხე არ იმყოფება. რა შეეხება გარდაცვლილს, თუ გაქვთ ინფორმაცია, ვინ არის გარდაცვლილი? გარდაცვლილის შესახებ ინფორმაციას არ ვფლობთ. მხოლოდ ორი ადამიანი არის ჰოსპიტალიზებული საქართველოს რვა მოქალაქე. ბატონო და მათ ამ შემთხვევაშიც კი არ აღინიშნებათ სხეულის დაზიანება. Როგორც უკვე მოისმინეთ, იტალიაში მომხდარი ავტოავარიის შედეგად საქართველოს მოქალაქეები სერიოზულად არ დაზიანებულან. რაც შეეხება გარდაცვლილს, ამ დროისათვის იტალიურ მედიაში ვრცელდება ინფორმაცია, რომ ავტოსაგზაო შემთხვევის შედეგად გარდაიცვალა ერთი ადამიანი და იტალიურ მედიაში აცხადებენ, რომ ეს ადამიანი არის ადგილობრივი გიდი. მადლობთ ვასილ, ეს ვასილ დაბუნდაშვილი იყო.